Setola მოსახლეობაზე სატელიტური თეფშების გამოც Global TV-ს აბონენტები რეგიონებში გამგეობების ხრიდან მუქარის ფაქტებს ახმაურებენ. Საგარეჯოს რაიონის მკვიდრი სატელიტური თეფშის დამონტაჟების შემდეგ გამგეობაში დაიბარეს და კომპანიის წინააღმდეგ ცრუჩვენების მიცემა მოსთხოვეს. Სენაკის რაიონში კი Global-ის აბონენტებს სამსახურებიდან გათავისუფლებით ემუქრებიან. Მუქარის ფაქტების შესახებ შეტყობინება Global TV-ს ცხელ ხაზზე დღეს აბაშის რაიონიდანაც შევიდა. Საგარეჯოს რაიონის სოფელ მანავში Global TV მანტენების მონტაჟი რამდენიმე დღის წინ დაასრულა. ვანო ბურდულაძე ცხვების მსგავსად კომპანიის შეღავათიან პირობებს დასახმდა, თუმცა როგორც თავადამბობს, ეს ფაქტი ადგილობრივ ხელისუფლებას არ გამოპარვია. დაამბარეს გამგეობაში. სადაც ასეთი არ შემოთავაზეს, რომ გამეცხადებინა ასეთი არაც, რომ ოცნების პარტიის წევრები იყვნენ მოსულები და მათ ანტენის სანაცვლოდ შემოგთავაზეს პარტიაში გაწევრიანება. ანუ ბურდულაძე იხსენებს, რომ ადგილობრივ გამგეობაში მას რამდენიმე ადამიანი ესაუბრა, თუმცა მათი ვინაობა დანამდვილებით არ იცის. მას მხოლოდ ისაუხსნეს, რომ ერთ-ერთი უწყება Global TV-ს საქმეს იძიებდა და კომპანიის წინააღმდეგ ჩვენებასაც სწორედ ამიტომ აგროვებდნენ. მანავის გამგებელი ზურაბ ფეიქრიშვილი კი აცხადებს, რომ ბურდულაძე პირადად არ უნახავს და საქმის შესახებ არაფერი იცის. არ ვიცი მე ახლა ცეხლა მიცხრეს, რომ ესეთი რამე ლაპარაკობა და მიაზრები არა ვარ, წარმოდგენა არა მაგას, როგორ გიცადრე. Საგარეჯოს მსგავსად Global TV-ს აბონენტებს პრობლემები სენაკის რაიონში შეექმნათ. სოფელ ზედა ჭალადიდის მცხოვრებლების მტკიცებით გამგებელმა იმპირების სია შეადგინა, ვინც სახლში Global TV-ს ანტენები დააყენა. ვინც ამას დააყენებს, არ ისო სამშობლოს მოგალატე. ასეთი ლაპარაკი იყო პირდაპირ. და ვინ ლაპარაკობდა ამ ყველაფერს? ლაპარაკობდა გამგეობაში. Sopel Zeda Ჭალადიდში Guram Tsurtsumias ოჯახმა ორი დღის წინ დაყენებული ანტენა უკან დააბრუნა, როგორც ადგილობრივები ამბობენ, Tsurtsumias სოფლის გამგებელი და სკოლის დირექტორი სამსახურიდან დათხოვნით დაემუქრნენ. თავად Tsurtsumiebi მუქარის ფაქტს უარყოფენ და ანტენების მოხსნის მიზეზად გრძელვადიან განვადებას ასახელებდნენ. ბრალდებებს უარყოფს სკოლის დირექტორიც. Არა, ასეთი პრობლემა არ შექმნიათ, უბრალოდ არ გვინდოდა, ჩვენ ოჯახში არ გვინდოდათ ისეთი. Amis mzgavsi arapheri ar qopilo shen shemogevle, imetoro me ar viqavis saertot, saertot ar vitsodi tu chem tanamshromos es gaketebuli khonda sakhi, isits ar vitsot. Mukaris faktebis shesakheb shetqobineba kompaniis tskhelkhaze Abashis rayonidanats shevida. Chemtan Global TV-s antenebi daamontazhes chem rayonshi gush problemebi, problemebi gvaq ubralot dadian da dakhmarebes, sotsialo dakhmarebes smian samsakhuridan ataisuflebian khalkh da არ მინდა პრობლემები და მინდა მოხსნა ისევა. Ადგილობრივი გამგეობების აქტიურობის პარალელურად Global TV-ს საქმიანობით კონტროლის პალატას დაინტერესდა. კონტროლის პალატაში ეჭვს გამოთქვამენ, რომ კომპანიას ქართული ოცნება საარჩევნო მიზნებისთვის იყენებს.